მალე არ დადეგები დაიწყება. აბა, ვინ რას აპირებს არ დადეგებზე? გია, მოდი, შენით დავიწყოთ. მე და ია ზღვაზე წავალთ ბებიასთან და ბაბუასთან. ისინი ბათუმში ცხოვრობენ. გემით ვისეირნებთ. ზღვაში ვიბანავებთ და მზეზე გავირუჯებით. იქ ჩემი ბიძაშვილები და დეიდაშვილები ცხოვრობენ და ერთად კარგად გავერთობით. ძალიან კარგი. კიდე ვინ მიდის ზღვაზე? აბა, მზია. გისმენთ. ზღვაზე მეც ვაპირებ წასვლას, მაგრამ ჯერ ბორჯომში წავალ. ძალიან მიყვარს ბორჯომი. იქ ისეთი ლამაზი ბუნებაა, მაღალი მთებია და დიდი ტყეა. ბორჯომის პარკში ვისეირნებ და ბორჯომის წყალს დავლევ.